მოგესალმებით. Გრძელდება საქართველოს უზენაესი სამართლოს მოსამართლის ვაკანტურ თანამდებობაზე ასარჩევ კანდიდატებთან გასაუბრება, ვინაიდან იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე სამწუხაროდ დღეს ვერ ახერხებს სხდომაზე დასწრებას, სხდომას წავიყვან მე. დღეს დაბარებულია კანდიდატი ბატონი ამირან ძაბუნიძე, გამოძახებული იყო ასევე ბატონი პაატა შავაძე, რომელმაც კვლავ მოგმართა განცხადებით გადადების თაობაზე, ვინაიდან ეს კანდიდატი დაბარებული იყო. Ანუ სიის ბოლოში ჩავსვით, ასე ვთქვათ, ისია, რაც იმ დროს ჰქონდა ფაქტურად ამოიწურა. Ნუ ეს ბატონი ამირანთან გასაუბრების შემდეგ ვიმსჯელოთ ამ განცხადებაზე, როგორც გადაწყვეტს კოლეგიური ორგანო. Ჩვენ კანდიდატი ყავს, ოღონდ დამატებით ვინ შემოიტანა და ბატონი პაატა, ანუ იმ სიაში მისი განცხადების შესაბამისად სიის ბოლოში გადავიტანეთ. Შვიდი რვა კანდიდატი. Ოფიციალურად არავის უარი ამ ეტაპზე არ უთქვამს, თუმცა კი ბატონო, არის განცხადება და ვიმსჯელოთ შემდეგ ამ განცხადების თაობას. Ბატონო? პაატა შავაძეს. სხვების ჯერჯერობით არ არის. რა გრძელდება? რა თქმა უნდა, დღეს ვესაუბრებით ბატონ ამირანს. Თუ არის კანდიდატი, შემოვიდეს. Ბატონო ამირან, მოგესალმებით, გისურვებ წარმატებებს. Იწყება თქვენი, როგორც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის საჯარო მოსმენა. ეს პროცესი არის ღია, უფლება აქვს დაესწროს, როგორც მედია საშუალებების წარმომადგენლებს, ასევე საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებს. თქვენ ხომ არ გაქვთ აცილება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების მიმართ? არა, აცილება არ არა. ბატონო ამირან, გაგიმარტავთ, რომ უფლება გაქვთ თქვენ, ვინაიდან დისტანცია არის დაცული გასაუბრების დროს, შეგიძლიათ მოიხსნათ პირბადე, როგორც თქვენ ჩათვლით საჭიროდ, შეგიძლიათ შემაწუხებს იქნებით. კი ბატონო, და ასევე უფლება გაქვს გასაუბრების პროცესში მოითხოვოთ ტექნიკური შესვენება, როცა თქვენ გასაგებია. Ბატონო ამირან, პირველი შეკითხვა თქვენი მოტივაციის შესახებ, თუ რატომ ჩათვალეთ, ანუ გადაწყვიტეთ, რომ თქვენი კანდიდატურა წარმოგედგინათ საბჭოსთვის, იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთვის, რომ საბჭომ წარგადგინოთ თქვენ როგორც კანდიდატი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობისთვის? Აი, რატომ გადაწყვიტეთ ეს, რატო ჩათვალეთ ეს? Мотивация мокле არის, ანუ პრინციპში ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობაზე შემეტანა განცხადი. Ну, ვიმუშავე პირველ ინსტანციაში 5 წელი და შემდგომ 5 წელზე მეტია მუშაობა აპელაციაში და ну, ფიქრობ, საინტერესო იქნება ჩემთვის უზენაესი სასამართლოში მოღვაწეობა. Ne gamoxe mokle informatsia kandidatis shesakhet tu sheileba da davizqot kitkhobis das. Კანდიდატი ამირან ძაბუნიძე გახლავთ 46 წლის უმაღლესი იურიდიული განათლებით, მისი სპეციალობით მუშაობის გამოცდილება 20 წელზე მეტი გახლავთ. სამუშაო ადგილი ამჟამინდელი გახლავთ თბილისის სააპელაციო სასამართლო, არის სამოქალაქო საქმეთა პალატის მოსამართლე. კანდიდატის შესახებ მოძიებული ინფორმაციები წარმოდგენილია თქვენს წინაშე შემაჯამებელი ოქმის სახით, სადაც შეტანილია კანონის შესაბამისად მოძიებული და გათვალისწინებული შემდეგი ინფორმაცია: რეკომენდაციები და კითხვები, პროფესიული აქტიობა, ფინანსური ვალდებულებები, ქონებრივი დეკლარაცია, ადმინისტრაციული სამართალდარღვევები, დისციპლინური სამართალწარმოება, სამოსამართლო საქმიანობის შესახებ ინფორმაცია და სხვა. მოძიებული დოკუმენტაციის გაცნობის შესაძლებლობა ჰქონდა საბჭოს თითოეულ წევრს და ასევე კანდიდატს.
პირველ რიგში თქვენთან მაქვს ეს შეკითხვა, ბატონ ნიკოლოს. Როგორც იცით, შედგა ერთგვარი პოლიტიკური შეთანხმება, სადაც საუბარია ის იმაზე, რომ უზენაეს სასამართლოს კანდიდატურების შერჩევის პროცესი უნდა შეჩერდეს. Da, ძალიან ინტენსიურად მიდის საუბარი სწორედ იმაზე, რომ ეს გასაუბრება, რასაც ჩვენ ახლა ვატარებთ. Ფაქტობრივად შესაძლებელია, ესე გამოდის ამ დისკუსიებიდან და ამ მსჯელობიდან გამომდინარე და ამ შეთანხმებიდან გამომდინარე, რომ დასრულდება ნებისმიერ შემთხვევაში შეწყდება პარლამენტში მაინც. Მაინტერესებს თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ და რატომ აგრძელებთ გასაუბრებას, თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ ეს პროცესი მაინც არის არაპერსპექტიული გაგრძელების თვალსაზრისით. Ან რატომ ვაწუხებთ კანდიდატს, რატომ მოდის, ან ჩვენ რატომ მოვდივართ, აი რა ხდება, თუ გაქვთ ინფორმაცია გვითხარით. Კი ბატონო, მოკლედ გეპასუხებთ. შეთანხმებაში, როგორც მახსოვს, საუბარია დანიშნების შეჩერებაზე, რაც ხო, რაც პარლამენტის პრეროგატივა. Ამ შემთხვევაში ჩვენ კანონი გვავალდებულებს, მათ შორის ის ცვლილებები, რომლებიც პარლამენტმა ცოტა ხნის წინ დაამტკიცა, რომ ჩვენ გავესაუბროთ, ანუ გავაგრძელოთ კანდიდატებთან გასაუბრება. დამატებით ვადაში რეგისტრირებულ კანდიდატებთან გასაუბრება, თუნდაც 10 დღის ვადაში უნდა დავიწყოთ, ეს ჩანაწერით არსებობს. Ასე რომ დანიშნები არის პარლამენტის პრეროგატივა, ეს არის პოლიტიკური შეთანხმება, ჩვენ მუშაობა უნდა გავაგრძელოთ. ეს არის ჩემი პასუხი. Ანუ ჩემი შეკითხვა რაში მდგომარეობს, რომ ისიცით საჯაროდ, რაც გამოქვეყნდა ტექსტი არსებობს, ვიცით კანონში რა წერია, მაგრამ თქვენ თუ ქონდა დამატებითი კომუნიკაცია და თუ შეგიძლიათ, რომ მაგალითად დეკემბერში მიდიოდა ინტენსიურად გასაუბრება, იანვარში, თებერვალში და მარტში ეს ასე აღარ ყოფილა. Ანუ დღეს მაინც და მაინც გასაუბრების ჩატარება რატომ გახდა აუცილებელი, მაინტერესებს. Მითუმეტეს აი ამის მერე, რომ გაქვთ ინფორმაცია, რომ ეს სავარაუდოდ იქნება შეჩერებული პროცესი და ფაქტობრივად გამოდის ისე, რომ კანდიდატებს ტყულად იწვევთ გასაუბრებაზე. Შეჩერება. Ანუ არანაირი ინფორმაცია გარდა იმისა, რაც საჯაროდ არის ცნობილი, თქვენ არ გაქვთ. Შეჩერება არ გულისხმობს, ანუ შეჩერება არ გულისხმობს, რომ ეს კანდიდატები არ იქნებიან განხილული, როგორც კანდიდატები, ასე ვთქვათ, პარლამენტში. Რაც შეეხება დღეს რატომ მოვიწვიეთ, როგორც თქვენ ცნობილია, როგორც წესი არასკეობით ვიწვევთ კანდიდატებს. ყოველთვის არა. ყოველთვის არა. Ანუ ინტენსიურად არ წარდება გასაუბრებები და მეთანხმებით. Ну, დღეს მოვიწვიეთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვასრულებთ მაინც და მაინც დღეს ამ პროცესს. იმიტომ რომ სხვა კანდიდატებიც არიან და პოლიტიკურ შეთანხმებაზე ვერ მოგახსენებთ ალბათონას. Კარგი, თუ სხვა მოსაზრებები არ არის, შეიძლება დავიწყოთ გასაუბრება, თუ არის მსურველები, არიან მსურველები. ბატონ ლევან, თქვენ. ხომ არ განსაზღვროთ მაინც, ვინმე სხვა არ აქვს შემდეგში სურვილი დაუსვას კანდიდატს? მოგესალმებით. ბატონო ავირან, წარმატებას გესურვებთ. აი თქვენი რეზუმედან ერთ-ერთი თქვენი რეკომენდატორი სისუსტეებსა და ნაკლოვანებებში უთითებს, რომ ყართ ზედმეტად თავმდაბარი. აი როგორ ეთანხმები თუ არა ასეთ შეფასებას, თქვენი აზრით რა იგულისხმება ამ ზედმეტ თავმდაბლობაში და რამდენად დადებითი თუ უარყოფითი თვისება ეს? როგორ ახსნით? Ზოგადად თავდაბალი ვარ, კი, მაგრამ ახლა ხარისხობრივად რამდენად თავდაბალი ვარ, აი მაგის განსაზღვრა ცოტა გამიჭირდება ალბათ. ზედმეტადაც არ ამგონია, თუ კი რაღაც სიფთულის იმაში ვარ, მაგდროს ნამდვილად თავდაბალი. Ათრავად არის მის ცოტა იქნება ისე დაწიოთ. არ ამგონია, რომ თლაც ზედმეტად თავდაბალი ვიყო. Ну, მაგრამ ზომიერად ფიქრობ, ზომიერად ვარ თავდაბალი. Da, zustat raigulis khma, nu ar vici akhla konkretulat. Tavdabloba makhasiatebs sogat. Ke batono, anu artulit es rom sisuste da naklovaneba adamians. Aramgoni, ara, aramgoni. Kargi, da im daqebul mas saubars gavagdzelobs am dghebshi.
როგორც მოგესალმება ევროპის საბჭოს პრეზიდენტის მედიაციით პოლიტიკურმა პარტიებმა ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად ითვალისწინებს, რომ მიმდინარე საპარლამენტო ვადაში პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ამბიციური სასამართლო რეფორმა. Tu gaetsanit ra konkretul punktebzia saubari risi gaketeba evaleba ai am etapze tundats euro justitsiis saptos da zogadat ra konkretika aris ai am ambitsiur sasamarto reformashi sasamarto mgoni nur tu sorot makhsus mand justitsiis saptos rais raime sakhsvaldebuleba ar aris gatvalisinebuli ubraut unda gadaixedos tsina taudis reformebi rogorts makhsus da და რაღაც გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები უნდა განხორციელდეს მგონი საბჭოს და დანიშნის მოსამართლეთა დანიშნის საკითხთან დაკავშირებით, ანუ ღია კენჭის ყრაზე მგონი იქ საუბარი არის, თუ სწორად მახსოვს. გაცნობით გავეცანი, მაგრამ ნუ დეტალები აღარ მახსოვს ხო. კი ბატონო. Და ძირთადად ეხება ეს აი ამ ჩვენი თემას. Uzenai sa samartos da pirveli instantsiis. Kho ai ra amastan dakavshirebit tu khart informirebuli raime tsvlilebebi kho ar aris ukve gatarebuli kanonshi parlamentis mie. Ki ki ambolos ai amadebe saukret ambolos gatarda garkveuli tsvlilebebi da anu kenches qris tsesi sheitsvala tu aktsdebi da da kide ganisazura garkveuli vada rom damatebit ganatsxadebi qopiloqo shemotanili ratsio ar makhsos meti argit ai amave dokumentshi nakhsenebia rom erti kviris vadashi parlamentva unda moaxtinos initsiereba kanonis amnistiis shesakheb da ai am temasats garkveuli სამართლებრივი მიმართულებით სხვადასხვა შეფასება მოყვა, რომ ვის შეიძლება შეხოს, უნდა შეხოს თუ არა ყველას, ვინც იმ კონკრეტულ 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ღებულობდა მონაწილეობას და ბრალდებული ან დაკავებული იყო. Ზოგადად როგორ განმარტავდით ამნისტიის კანონის სულისკვეთებიდან და კანონის მოთხოვნიდან გამომდინარე ამნისტიას? Zogadat, ai am concretul sistem trăvastan mi marte bași, visunda și host, cu ni azrit, da, șeț alebastan, ragan schoabeba amnistis. Este egi, mod să mulțumim toa și vinai dan garcoul periodi politicul zaleb șolis, garcoul da piris pire barse, da, da, arse, albatrava se dozit, ghide, arse, salut, se zustat, mai. Nu, ეს აქტი ალბათ მსახურება იმას, რომ განი მოხდეს გარკვეული. Ორი მხარეა, ხო, ერთი არიან მიტინგები, რომლებიც და მეორე მხარეა პოლიციელები, რომლებიც გადაამეტეს. Და საუბარია, რომ უნდა შეეხოს მხოლოდ მომიტინგეებს და არ უნდა შეეხოთ პოლიციელებს. Ამნისტიის სულისკვეთება და ზოგადად კანონი მოთხოვნიდან გამომდინარე რამდენად სამართლიანი იქნება, ალბათ მე ფიქრობ სამართლიანი იქნება, თუ ორივე მხარე შეეხება, ანუ კანონდარღვევა ალბათ ორივე მხრიდან იყო გარკვეულწილად და შესაბამისად ამნისტიის სამართლიანი და მგონი აუცილებელიც არის. Ხო არ შეიძლება სანახევროდ იყოს? Დიახ, სანახევროდ არა. Da, amnistia როგორ არის ეს საყოველთაო თუ შეიძლება კონკრეტიკა იყოს, რომ კონკრეტულ გვარებს ან კონკრეტულ წრეს? Არა, ეგ უფრო არა, ამნისტია ალბათ საყოველთაო არის, უფრო რაღაც ალბათ გარკვეულ პირთა წრეს უნდა შეეხებოდეს უფრო, ანუ ვინც რაღაცა გარკვეული დანაშაული ჩაიდინა. Შეწყალება უფრო ინდივიდუალურია და შეწყალება უფრო ინდივიდუალურია. Კი ბატონო, და ასევე აი რაღაც პარტიები ესე ამ პერიოდში ბოლო დღეებში რაც მედიის საშუალებით სამართლებრივ საკითხზე მიდის დისკუსიები იმათთან დაკავშირებით გეკითხებით თქვენაც. Დაახლოებით 22 პარტიამ ხელი მოაწერა, რომ კონკრეტული პოლიტიკოსი სექსუალური ძალადობისთვის პატიმრობაში მყოფი იმ მოტივით, რომ
politicosia, mi-aș fi mart, aruna gamo ca nebunico, acveti gonizieva. Rari, ras nișna, ustuieni azi, politvati mari, arsebov tu aramis ganmart evada, ramdena ce s-a zlebeliarom, es gaucheldes, pirone baze, motivitrois. Politicosi mari albat upro misi ai ratsa politicuri sakmianobi dan gaom dinare politicuri arsebobs es ganmarteba politvati ara iseti arapira zangitkhe ubraut chemi azrit mgonia ro upro misi sakmianobi dan politicuri sakmianobi dan gaom dinare tuki khteba anu motsom shemtkhvashi ak me ver khedao politikur nishnebs am danashovshi a Ai sasamarto reformazia, da parake. Ai tkveni sazrit. Garda im konkretulat uzenaesi sasamartlos kandidata sherchevis procesisa. Machoris justitsi sabchos reformebastan dakavshirebit. Ai tkveni azrit ra ra sheidleba igulisqmebodes am reformashi da ra mimartulebit esaqiroeba kidev sasamartlo sistemas, machoris justitsis umagles sabchos reformireba. Antu Ksmenia, tam ești să aibă concret uli, motchovnebi, arasamta robosectorii, dan, helisuplebi, dan, give, give, politicuri partii, evident, ai rara, una gaket deschide, vrei să reformire, ba da, raport mi-tu n-am oftes. Este genul, zirita, drac, Ksmenia, aris rom, anu, ucuma copilul vas gamut cu oameni, mă stând dacă și revit rom, musamartle, ta, raudenuba, aris umraule soba și musamartle, sapcio, eurebis raudenuba. Nu, piradat, mă picrop, es arastoria, da, mă picrop, es scoba, ratscoba, cehlar, sebob, sapcioși, es moțone bulia, la smier, veneții, comisii, smier, da, nu am smimart, mă critica, scoa, sapuzulie, mă critica, armă, mi smenia, da, da, upru, gete si raic nebo, da, ahlam, cuthit, ar. Ar ce amitare bia culeo. Nu și elevat cu atraude, nu va și-am țirdes magram, is balansi paritete, i-o să dați ulei, să o să mă atletă raude. Ai rogor și apasă, de mașa ai zogadat, ori a ta să ametit, dar vrem de marța de lebe sistema și ca în forțe lebu, nici nu lumea reforme. Să ai roceamă toalot, da, ragachet, da, dar am denat ca un jobes, da. Sasamarto sistema și mdgomareoba, tu n-ați musamartis n-am ochii de blobit, tu n-ați gamciurua leobis, mimartul lebit, da, se șemde. Ok, nu, bevri rame gacet stan, în primul rând, școala zea axa nici n-au iar rom, musamartle e bivu atuti nici nebia, rați mi-a fi crop, sunt țingadat mulina bigia, a se vorbea de sameti, solidan, da complecta sapcio, am da goara, tan ulismov rom, musamartle e bivu. Arian Muraule Sobași, Kide Uvado Danișuna, da. Ho, disciplinarul mi-a martul evitat, încarcăul s-a schetut să-l vigan hurțeu, da, disciplinarul pasul s-a schetut, da. Nu, un prometat dațul i-a dus, mă s-a martul evitrem, adrei, cu aturia de samețlante. Pentru garantie. Tu gați nobili hart, im șepa sebeps, romlebic, ceat are autoritatea unor sartașorice organizație, ma s-a samartos sistema și ar se bolim dgomare obis taubaze, dar așe pa sebebia. Țina zlepși, cu tu ar putea bine, anu ipsos, ismieri, cu gamu, cu nebuli, nu s-a dat ormuz dat procent zemetiho, s-a samartos mimart, doba, gamu, hatuli, da. Nu, es, iko ședare bule, is hua, Europis, kwe kneptan, ședare bitat, goni oceul și șevdi, otit, preset, tu ar putea fi, es, domare, o bapus. Am bule, evit. Argit, alut, alut. Mă salmăbit, vă dăm amirant, armate pe psi surwept. Când disciplinul s-a martat, am avut scutri taxen, da, record smaxos, s-a disciplinat colegii, s-a uștat mare pțan de votit, ca colegii perioadei scanmalopași.
Tocmai rogorșia pasăbdit, tocmai imutzulile bepsrat, ganhorțel, da, mi-o trăit alvis paraglepsi, ugulis, mop, kadat, domis, saheps, romelicarist, rest, armut genili, anum de blobași. Magalita, ce gahse neptro, movale obisa, musamartlis, movale obisa, rageroani, șesruleba, anșeusrule bloba, ar gahlaut disciplinuri, kadat, domis, sahe. Tocmai neazrit, ramdenat, tocmai mie salme, bitamțulile bas. Romelic განხორციელდა ხორცელ და მეოთხე ტალღის ფარგლებში, მოგეხსენებათ მანამდე პირდაპირ იყო მითითება, მოვალეობის არაჯეროვან შესრულებასთან დაკავშირებით. Ამ მიმართულებით სხვადასხვა მიდგომაც არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, არის მოსაზრება, რომ გარკვეულ შემთხვევებში უნდა იყოს ეს გადაცნობის სახე, როგორც წარმოდგენილი გარკვეულ ვითარების შემთხვევაში, თუმცა არის მოსაზრებები, რომ გარკვეული რისკის შემცველია. Თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? Ისიც გასათვალისწინებელი არის, რომ მოსამართლის მიერ შინაგან ერწმენის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილება ცალსახად, არც ძველი რედაქციის და არც ახალი რედაქციის ფარგლებში არ უნდა გახდეს დისციპლინური, არ შეიძლება დაექვემდებაროს, ასე ვთქვათ, გარკვეულ ან სახელს, ან შეფასების საგანს ვინმეს მიერ. Თუმცა აი ცალკე მოვალეობის არაჯეროვანი შესრულება როგორ გესმით? Ჩვენ ესე იგი სადისციპლინო კოლეგიაში მოღვაწეობის დროს ჩვენ ანუ კოლეგიალურად ვიხილავდით იქ საქმეებს და შესაბამისად ამ პრობლემის წინაშე რამოდენიმეჯერ დავდექით სამწუხაროდ ამ კუთხით ჩვენ პრაქტიკაც ძალიან მწირე ქონდა, მგონი საერთოდ არ ქონდა, მაგრამ ნუ გაგვიჭირდა ამისი ზუსტად განმარტება. Принципში შეტანილი ცვლილებების მიხედვით ეს გარკვეულწილად ჩაიშალა ამ სხვადასხვა პუნქტებად არის ახლა განმარტებული, ზუსტად აი მისი დისპოზიციის თქმა ახლა გამჭირდება, არ მახსოვს ზეპირად, მაგრამ ну დღეს უფრო უკეთესია და უფრო გაგებადია და უფრო შეიძლება რაღაც გარკვეული პრაქტიკა შეიქმნას და გარკვეული განმარტებები გაკეთდეს. Adre gviciri, dar ar vici rabde ne-a tăstorat cam o dio de la. Ca să găbiat, cu angolis mă tut cu at igive, ca dați poate la bismi reba spira de economic orient, politicul, social, ze gaulenit, da, se șem de cromel, gargol, ce la ceai șala, atunci gargol, șem tchob și magalitat, ai tu cu at vise ti sakit, hirogorit, rahat, șem tchob și ina, șem tchob și ceba copil, o devenit, stați ca bisagan, cu adres și ar შეიძლება გახდეს. Იგივე გადატვირთულობა, რომელიც სტატისტიკურად მოგეხსენება ერთ-ერთი სწორედ გაჭიანურება, რომელიც ყველაზე დიდი სტატისტიკური მონაცემებით სარგებლობდა ზოგადად დისციპლინურ სამართალწარმოების პროცესში, მათ შორის კოლეგიაში გადმოგზავნილი საქმეების უმრავლესობის კუთხითაც უმრავლესი სტატისტიკა სწორედ ეს იყო. თქვენ თქვათ, თქვენთვის რა არის ამოსავალი წერტილი, როდესაც თქვათ გაჭიანურების შეფასება შეიძლება გავაკეთოთ? Ra obiectur, subiectur, criterium, evident, შეიძლება გამოსულიყავით, როდესაც ამ საკითხს ვაფასებდით. Გაჭიანურებასთან დაკავშირებითაც იყო, ანუ რამოდენიმე შემთხვევა თუ არ ვწდები, ანუ როცა გადაწყვეტილება იწერებოდა ძალიან გვიან და საერთოდ როცა ირღვეოდა საქმის განხილვის ვადე. Ну, ჩვენ ვითვალისწინებდით მაგ დროს მის დატვირთულობას, რამდენს ხტომებს ატარებდა თვიდან თემდე და რამდენი საქმე ეწერებოდა და ну ამის მიხედვით ვიღებდით გადაწყვეტილებას და ну მე არ მახსენდება, რომ ამის გამო ბიზნეს მიმართ ჩვენ მხოლოდ სარეკომენდაციო ბარათებით შემოვიფარგლეთ მახსოვს მაშინ და ანუ ვითვალისწინებდით აი ამ გარემოებებს, როგორი დატვირთვა ჰქონდა მოსამართლეს. Თქვენ ბუნებრივია გახსოვთ, რომ სარეკომენდაციო ბარათით მიმართვის უფლებამოსილება საბჭოს გაჩნდა და შემდგომ გადმოეცა კოლეგიას. Ამას როგორ შეაფასებდით? Ანუ რამდენად სწორად, იმიტომ რომ სარეკომენდაციო ბარათი თავის მხრივ არ არის, ხო, სახდელის სახე. Ის იმ თავითვე ვიცით, რომ სახდელს უფარდებს კოლეგია, მაგრამ სარეკომენდაციო ბარათი თავისი არსით სახდელის სახეს არ წარმოადგენს. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Თქვათ, აი ყველა ამ საკითხის კოლეგიაში გადმოტანა სწორად დაფასებთ თუ მიგაჩნიათ, რომ საბჭოს პრეროგატივად შეიძლება ყოფილიყო ეს? Ცალსახად დადებითი ცვლილება არის ეს, რაც 2003 წლიდან განხორციელდა, ერთ-ერთი რეფორმის შედეგია. Სარეკომენდაციო ბარათი არის ზემოქმედების ღონისძიება მოსამართლეზე. Ну, მაინც გარკვეულ ხერხულებას უქმნის და ну, გარკვეული გაფრთხილება არის იმისთვის, რომ შემდგომში უფრო სხვაგვარად შეძლოს მუშაობის გაგრძელება.
Da, hozoga, da debiti aro, nano es funcție birat sabcios conda, nu sabcio romelic nici n-au smos amartele, s-am drogulat, mi se mimart disciplinarul tevni sakit his ganhiva, am stori goro, gadmovida, cot sulat colegis, me maxus suladre, s-am de. Este frilebe, vigan hurțel de voda, este ghi sabcio, roșu, parde, da, disciplinarul sahtel, se șemdgom, mi se ima veți eu rebi șemand genlovit, e hilau da, saci var, sam, stand dacă au și rebi, da, e smere, ca să ci rebi șe de gaz, Strasburg sau să am aziram din ei, mă sam atleze, mi rebuli ca dați otil vas, ați da adgina, dar hovaro. Anu, vinți cu pardepsi, și mă gândeam, am dat un dagani hilos, sa ce oare. Nu știu, cum este, da, e hoța, da, la gada, e sunt cu ada, nu tliana, te spunția, ce am ușor, da, sapcios, da, gada, e ca colegii asta, colegii iz gada, scot eleva, și am gândeam cu ea, uzena și s-a desfăcut la palata și sa ce udeva, sau că structura. Თქვენი აზრი მაინტერესებს კონფიდენციალურ რობასთან დაკავშირებით ამ პროცესის. Არსებობს სხვადასხვა მოსაზრება გარკვეულ შემთხვევებში, თქვათ მოსაზრებები მიღებული გადაწყვეტილებების გამოქვეყნების თვალსაზრისით. Საუბრობ დისციპლინურ საკითხებზე მიღებულ გადაწყვეტილებაზე. Მოგეხსენებათ ჩვენი კანონმდებლობით დაშტრიხული სახით ხდება მისი ატვირთვა ვებგვერდზე, თუმცა არის გარკვეული მოსაზრება შეიძლება არსებობდეს, რომ ხوار უნდა იყოს სრულად ღია. Აი ამ საკითხს როგორ უყურებთ და თქვათ რამდენად უპირისპირდება ეს სასამართლოს ადმინდომობას და თუნდაც იმ ინდივიდუალური მოსამართლის ავტორიტეტს, რომლის მიმართაც შეიძლება დადგეს კონკრეტული გადაწყვეტილება. Თუნდაც სახელის გამოყენება მოხდეს კონკრეტული მოსამართლის მიმართ. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Სწორია დღეს არსებული საკანონმდებლო დანაწესი თუ შესაძლებელია რაიმე სხვა ფორმით რეგულირება? Ara, mă picrop, ez dans, ez istoria, da, ez dans, ez sim, da, și în arce nebulicnes. Nu ez gar-gar colțilat, mă sam artlis, damu-chideblobis în arce nebs, da, și să v-am sat, anu, mhare, bismier, vericneba, ez sakitrianu, comțialu, robaroța, ichneba, dațul, vericneba, ragața, mă sam artleze, zegaulenis, gachete, bisana, șuada, șuan, gumlube, bisacile, bisuan, gumlube, bis gachete, bisapuzuele, da. Nu, e carcoul garantia, ar să merg, crope sunt, da, e costat solida și n-ar ce nebuli, da. Auțile, vedea. Ațile bisacitrit arsenet, da, am sacitrit să-mi da, chitrot, tkweni azrit, ce disciplină gata asta, mi s-a hașit stresul cu coacusa, se tkwa, ațile bazeuarist, cum iscan hurțele, ba tu ar să-l sa-și gara sa puzoli, antu mă samaș le araițile, psi se tsak, mes rodesat, conda aș gara sa puzoli, magram araițila, e saris disciplinul gata asta, mi s-a hașit sahe. Tumca, ce ni si tuit, citrom, sa protsoc anum de blobis, mihedvit, ațile bazeuari, sa-civ de bașe, ma geam bel gata tkwa tile bastane. Aralura te se cumdebareba ca sa ce urebas. Tkve rogor picrop, tai pact obrivet cu acuzări timoțe muloba, rode sa celke samartal zan muloba dinare ob, șeit leba sa kitri ga sa ce urdes. Zem dugom instanția și da, zem dugom instanția și apasos, tunda ca ți leba ze uarist cum isc anonireba, dar paralelura după cu sa ce vari inspector. Anșem. Rabergeti ar să obsun ce sa ți lebelia și ce reba, inspector ma unda mi go sa ma ze gada tu leba da man și apasos, ar să obda tu ar ați lebi sa puzule bi dar da elodos tunda zem dugom instanția stu. Tocat rogor hedau tam sa gitx. Pactabilitatea paraleluri marșa jule bagamot, s-a cărut altceva, dar e cam o savali rășețile pe aici, să mășim trăvaș. Cam o savali. Anumatile bise tau baze se ge. Radcam da zemdgum am da imjolos, şo am şo ale duri gancine bise anunieri bastan da copșire bitme picrob da, am cel care arsă ce ude bada. Albatul un job este iar o zi zăm de gumă mi-i gos, am asta în dacă ușurit gada tot ele bătura, am de nați orat mi-i go, o să am atle m-am dagoare, gada tot ele bătți le bazuare, să tot cum ești să hăpă, albatul pro job e.
Zogadat, mai interesează să tkven rogor fikrobt, nu tsalsakhat pirdapir aris mititeba kanonshi, rom didi palatis mier miqebuli gadatsqatelebebis, tkvat ganmartebebis savaldebuloa kveda instantsiis sasamartloebisatvis. Tkven am shemtkhovashi khonia svara praktikashi, tkvat rom didi palatis mier miqebuli gadatsqatelebashi arsebuli ganmartebebis ganskhovebulat migeqot gadatsqatileba ar tvaras shesadzlebeli. Ara, igeti ar makhsendeba. Sacam odată vor să cam axgam chilul este natlegit pentru că este ucep vergavic senin. Pan zogadat xirat vikenem dike. Nu cadat scotile bise cadat scoa uzenai uzenai scadat scoa cadat scotile bise. Ma gravai didi palati sar maxen de baro. Cona tunca imi am tiri a didi palati cadat scotile bise baro. Avte truba am ia este sacme rom, am gadat scotile bastam, coltași și copilul coi. Gine. Saca sa ți-o palat is gadat scotile bebe, tu când tu s-a aristuara, sau al de bolo. Didi palat is gadat scotile bebe. Didi ara. Anu, sau al de bolo ara, tu când magalita, tu când gan ganshoebuli, practica tu da adgina, saca sa ți-o palat am, anu scoane irat gan marta, norma rasa ți-a aritan hoebe, tu când შემდგომში შეცვლით თუ არა თქვენს მიდგომას ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც ეს განმარტა მაგალითად საკასაციო პალატა. Თუნდაც არ ეთანხმებოდეთ, აი თქვენ საკასაციო პალატის განმარტების შესაბამისად წაიყვან თუ არა თქვენს პრაქტიკას. Კი, კი, ნუ ესეც მიმყავს ძირითადად, რასაც ვიხილავ ხოლმე, ძირითადად ყოველთვის ვიშველიებ საკასაციო სასამართლოს გადაწყვეტილებებს და ნუ ვცდილობ მოუძებნო შესაბამისი გადაწყვეტილება, რომ რაღაც ვთქვათ, რომ შესაბამისობაში იყოს საკასაციო სასამართლოს გადაწყვეტილებებთან, თუმცა ასევე ნუ რა თქმა უნდა კრიტიკულადაც ვკითხულობდით და უყურებდით რაღაც საკითხებს და ნუ ვცდილობდით თუკი საქმის ფაქტობრივი გარემოებები ამის საშუალებას იძლევა, რაც სხვა გვარი აზრით დაგვეფიქსირებინა ხოლმე გადაწყვეტილებებს. ყოფილა თუ არა ესეთი შემთხვევები თქვენს პრაქტიკაში, როდესაც საკასაციო პალატის მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებამ იმოქმედა თქვენს პრაქტიკას, შეცვალა, ასე ვთქვათ, თქვენი მიდგომაც, თუ იყო ასეთი? ჩემი მიდგომაზე რომ შემეცვალა ჩემი მიდგომები, კი, ну, конкретულად აი მაგალითის მოყვანა ცოტა გამიჭირდება, მაგრამ რა თქმა უნდა იყო. იყო ასეთი. თქვენთვის ცნობილია, ბუნებრივია დიდი პალატის გადაწყვეტილება, რომლითაც განიმარტა, რომ სააპელაციო შესაგებრის წარუდგენლობა სააპელაციო სასამართლოში არ შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, დაუსწრებელი გადაწყვეტების მიღების საფუძველი, თუმცა სხდომაზე გამოუცხადებლობის მიმართ, ვთქვათ, ესეთი განმარტება არ გვაქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ, სააპელაციო სასამართლოში, ვთქვათ, მოწინააღმდეგე მხარის გამოუცხადებლობა უნდა იყოს თუ არა დაუსწრებელი გადაწყვეტილების მიღების საფუძველი? რამდენად სწორია მაშინ, როდესაც გვაქვს ქვედა ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება სახეზე? Ანუ თქვა, თუ ის მხარე არ გამოცხადა, ვის სასარგებლოდაც იქნა პირველ ინსტანციაში მიღებული გადაწყვეტილება? კი, კანონით არის ეს საფუძველი განსაზღვრული და შესაბამისად ვიღებთ ამ დაგვარ გადაწყვეტილებას, როცა არ ცხადდება, ან მოწინააღმდეგე მხარე გამოდის მაშინის. Და რამდენად სწორია, ნუ ეს შეჯიბრი ფთობის პრინციპიდან გამომდინარე, ეს მისი ამდაგვარი გადაწყვეტილება არის, ანუ შეიძლება ამით მან განკარგა თავისი პროცესუალური უფლებები, მატერიალური უფლება და ნუ გადაწყვიტა აღარ იდაოს და ნუ ასე უყურებთ ამ საკითხს რა. მესმის, ანუ თქვა, როგორც შესაგებლის მიმართ არის განმარტება, რომ აქ მიიჩნევა, რომ მხარე ეთანხმება, თქვა, ფაქტობრივ და სამართლებრივ გარემოებებს და ამიტომ სავალდებულოდ არ არის განმარტებული. თუმცა მაინც მესმის, კი, ეს განმარტება, რომელიც არსებობს ზოგადად პრაქტიკაში და ბუნებრივია საკანონმდებლო დანაწესთან გამომდინარე არის ეს. თუმცა მეორეს მხრივ, თქვა, ხომ არ არსებობს ამ შემთხვევაშიც იმის ვარაუდი, რომ მხარეს უბრალოდ ხარე ეთანხმება გადაწყვეტილებას და ამიტომ არ ცხადდება? არა, მაგ ვარაუდს ვერ დავუშვებ, იმიტომ რომ
Harisat snobilia, casaciule, biste siruar se bus, a se visit snobilia, rom casaciule, gulia, snobilia, rostoma, aris, nu ar vice, ola e smutsemul, vidan, am pactul brevi, smutsemul, vidan, ca un dinare, meci, rom. Tuki e araris ceabariba, am ispisut snobilia, mașin, ratcum am dar și el, bai, si te gadați, o televizor, mi-e la magram, roțo, ola peri, ola procesualul, norma, da, sulie, da. Am chiar iar cât s-a debat, mai mult mi-e vicine vreun, man am dat guvarat interesi dacă ar gata visat mi-a luat, am dat guvarat gata cuita, am dus a kitchi, nu e ce de vreun bitovis, principiul am gata un dinar. Ca să câte am adlob. Are pus amit. Da, o să mă șeki, ok. Voge salve, bit pat anumit în camera. Pirul este aici, tocmai. Rogorc Mokmedi, practic, o să mă samartle. Arsebul canon de blubași, raharve schedau, tiseț romelit, tocmai nimo s-a zrebit, carcoul zila, dabrcoleps, s-a samartlos, mă samartles rom, marța Giuleva Gana Horcelo, supra efecturat, tunda troulat. Da, coin rare recomandarea că cineva, dar i-a dat sulile pe unul șeuide, s-a gutit, s-a procesat ca un dublu, e cineva, tu materialul. Tu ghi picriat, am zis. Antiwork, ce e hrăț gama senda, nu e salvat pro, va adeptan dacă au și rebit gama mahule de hurat riba, s-a procesat va debi, am să mă calc s-a procesat codex, cam s-a zgolit va debi. Picrop, avar pasul hops, trebuie să Comariu băs, anu modzele bulia, es anu showzle bulia, dres am dat virtuit, es vade bii gos dat suli, mai fi cropta, nu eset gargol zilat, mai es musamatle stilops rom vada si gani hilos sakme, chare bitxirat mi martaven gans chade bivit rom vada si gani hilos sakme, magram nu fizicurat showzle bulia, da es gargol zilat efecturul baze, albat gavlina s-a opitat ahten, sinitor, am sicare și am de stresul care nu și furtul artuleps s-a cumist cu atul pro harischienat cam fiulis. Ai s-aris rațul țăv gama senda, ai s-arti problema. Ai arsebuli canon de blobidan gamom dinare, mosamartleps, coacus monicebuli, pleba mosileba, carcoeuli categorii sacmebi, ganui hilot, zepiri mosmenis gareș. Cot am cuthit romeli categorii sacmebi, gamom optit, romeli caseve, șeidzelebarom, zepiri mosmenis gareș, ganui hilot. Ritat nu dai meta da meta cum vitru dai zogeba, mișnolovnat resursit, da, upro strapa ceileba am sakmeobis ganhilva. Tunda cigive sapelacio sasamartlos sasamartloshi colegiuris natsulat ro ert pironuli ganhilvebi dadgindes. Ai am kutkhit tu gipikriat da ra konkretuli rekomendatsia shegiliat rom shemuktavs. Ke ke am kutkhitat anu esegi Salsahat Fikrovdit, anul Shirat Roca colegii Tanerta, Jelovdit, da, isedat individual, Fikrovdit Rom, Ertpironul Adgan Sahilul Sakme, Bisrau Denubis, Gazda Sasargevului Knevoda, Uprom, da, Čkare, da, Sakme Tangan Hilva, Sasoviz Zepiri, Musume Zgareșe, Sakme Tangan Hilva. Nu, în principiu, și roța am samartle bliu sakit, zea sa ciureb, sunt hare, magalitat, holot samartle bliu sakit, sak, mimartule bitarit, armut genili, sa apelațiu sa ciuari, da, tu cate, sa samartlus mir, dat genil pactobriu gare, moi bebze, arastor, dat genil pactobriu gare, moi bebze, arab, eli rebs. Și să mă amintesc, da, am daguari sakme, bișeileba, zepili musulmani zgare, șeții, hozgan, hiului, magram, nu mă samartlis, conde, sini suplevaro. Cât tu ce surs, care poziția mai este mai minus, am samartle vreușe pase bastan dacă aș fi mi se poziția mai cea nici nu sunt doma. Magram, es discreție rocondes, mă samartle s-o titon
გადაწყვეტოს თქვათ აი ამ დაგვარ საქმეებზე. კი ბატონო. კარგი. აი თქვენს პრაქტიკაში რა როლს ასრულებს პირველი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკა და ნუ ასევე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკა. Რა კატეგორიის საქმეებზე გამოგიყენებიათ ეს პრაქტიკა, ხომ ვერ გაიხსენებთ კონკრეტულ მაგალითებს? Ну თავდაპირველად იყო ტენდენცია, რომ ძალიან ხშირად ვიყენებდით სასამართლო გადაწყვეტილებებში ევროპის სასამართლოს პრაქტიკას, მაგრამ ну შემდგომ მე ფიქრობდი და ბევრიც ესე მეთანხმება, რომ ანუ აუცილებლობა მისი გამოყენების ესე ყოველთვის არ არის აუცილებელი. თუკი ჩვენი კანონმდებლობა შესაბამისობაშია, ვთქვათ, ევროპის სტანდარტებთან. რომელის გამოყენებია ხო შრომით დავებზე თუ არ ვწდები მაქვს გამოყენებული კიდე არ ვიცი, ნუ ვერ ვიხსენებ ახლა ეს კონკრეტულად, არ მინდა რომ დრო დავეკარგებოთ რაღაც. Ай საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან რომელს გამოყოფთით, რომელმაც აი თქვენი მოსაზრებით მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა საერთო სასამართლოების პრაქტიკაზე? საკონსტიტუციო სასამართლო საკანონმდებლო ცვლილებებს თავისთავად გამოიწვია მნიშვნელოვანი. ზუსტად ვიცი რომ არის გადაწყვეტილებები მაგასთან დაკავშირებით. კარგით, აი დღეს იყო კვლევის პრეზენტაცია სამ მიმართულებით ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ ორგანიზებული კვლევების თემები იყო ასეთი: მოსამართლეთა განათლების შესაბამისობა კანონმდებლობასთან, მეორე მიმართულება იყო დეკლარირების ვალდებულებას რამდენად ზუსტად ასრულებთ მოსამართლეები და მესამე იყო სოციალურ ქსელში მოსამართლეთა აქტივობა. აი ბოლოდან რომ დავიწყოთ. თქვენ თუ გაქვთ სოციალური ქსელი და რა სახის აქტივობებს ახორციელებთ? საერთოდაც რამდენად მიზანშეწონილია რომ მოსამართლეს ჰქონდეს სოციალური ქსელი და თუ აქვს რა სახის, რა შინაარსის გამოხატვა დაიშვება მისი სტატუსიდან გამომდინარე? ესე იგი, გამოხატვა ალბათ უფრო ნეიტრალური უნდა იყოს. პირადად მე ვსარგებლობ სოციალური ქსელით და ძირითადად უფრო ინფორმაციის მიღების კუთხით ვიყენებ ამ საშუალებას. და ასევე, ну, ოჯახთან კომუნიკაციის მიზნით. სხვა მიმართულებით ამ თუ დააკვირდებით, ძალიან პასიური ვარ ამ სოციალურ ქსელში. და კიდევ როგორ ვკითხეთ უბრალოდ? ხო, ანუ დიპლომებზე ამასთან დაკავშირებით მიზანშეწონილი, ალბათ ვფიქრობ, რომ უფრო მეტად არ არის მიზანშეწონილი, ну, ვინაიდან შესაძლოა მეგობრებში არსებული, თქვათ, ადამიანი იყოს რომელიმე დავაში ხარესთან და ეს საქმე იყოს უშუალოდ ჩემი განსახილველი და ну ეს გარკვეულწილად მეორე მხარის მიმართ ნეიტრალური ადამიანისათვის შეიძლება რაღაც მიკერძოების საფუძველი, ანუ მოსაზრების წარმოჩენის საფუძველი გახდეს. ანუ მხოლოდ მეგობრობის ფაქტი საკმარისი იქნება იმისთვის, რომ მოწინააღმდეგე მხარე თუ აცილებას განგიცხადებთ როგორც მოსამართლეს, ეს იქნება საკმარისი, რომ საქმე აიცილოთ? არა, არა მგონია რომ იყოს საკმარისი, მაგრამ ну შეიძლება არა რაღაცა შინაგანი განცდა ჩა გქონდეს იმ ადამიანს, რომ სასამართლომ მაინც
თქვათ, მისი საქმე ან მისი პოზიცია არ მოისმინა და უფრო იქ მეორე მხარის სასარგებლოდ გადაიხარა რაღაც საფუძვლების გამო და ეს კავშირი შეიძლება ამ ფიქრის რაღაც საფუძველი გახდეს. Აი, მაგრამ რამდენად აი, რა შემთხვევაში გახდება მაშინ ესე რომ დავსვათ კითხვა, აცილების საფუძველი რა შემთხვევაში იქნება? Ну, а если я говорю, так, мема, მაგალითად, საქართველოს ბანკის მომხმარებელი ვარ, საქართველოს ბანკი მყავს Facebook-ში, თუ არ ვწდები და მაგრამ მისი დავებიც ძალიან ბევრი განმიხილია და ну, მაგრამ ეს არ შეიძლება გახდეს აცილების საფუძველი. Ай, თუ კრედიტი გაქვთ, თქვათ? Კი, მაგრამ მაშინ ალბათ უფრო რაღაცა სხვა კლიენტებთან შედარებით რაღაც განსაკუთრებული პირობების კრედიტი უნდა მქონდეს, უფრო მეტად შეღავათიანი, თქვათ, ვიდრე სხვა და ну, ამ შემთხვევაში ალბათ იქნებოდა აცილების საფუძველი. კი, კი. Ეს რა მაინტერესებს ბატონო ამირან, თქვათ, ერთმანეთისგან რომ გავმიჯნოთ მოსამართლე ფიზიკური პირების მეგობრობის კუთხით, მაინტერესებს, რომელსაც ყავს პირობითად 50 მეგობარი და მოსამართლე, რომელსაც ყავს 5000 მეგობარი. ეს და ამ მეგობრების რა რიგში არის ერთ-ერთი მხარე? თქვენთვის იქნება თუ არა აცილების კუთხით რაიმე მომცემი, როდესაც ათასობით მეგობარი მყავს და ყავს მხოლოდ 50, აი ამ მიმართულებით? Ну, а ეს ალბათ Facebook-ში მეგობრობა ალბათ მარტო საკმარისი არ არის, კიდევ ალბათ რაღაც დამატებითი გარემოება არის საჭირო. ესე ახლა ჩემთანაც არიან რამოდენიმე, რომელიც თანაც ну, ის ისუათი კომუნიკაცია მქონდა, ესე 10 წელიწადზე მეტია, რომ აღარც შეხვედრივართ, აღარც ერთმანეთი მოგვიკითხავს, მაგრამ ну, მეგობრებში ფიქსირდება. Ну, ალბათ უფრო კიდევ დამატებით რაღაცას მოვიცემდი, რა მარტო ეს არ არის საკმარის. კარგით. აი, აქ დაისვა შეკითხვა უზენაესი სასამართლოს განმარტების სავალდებულო ხასიათთან დაკავშირებით. თქვენი პასუხი იყო, რომ დიდი პალატის გადაწყვეტილება, განმარტება სავალდებულოა კანონის შესაბამისად. საკონსტიტუციო სასამართლოს განმარტებაზე რას გვეტყვით? მოსამართლეებისთვის, საერთო სასამართლოების მოსამართლეებისთვის სავალდებულო არის თუ არა მისი განმარტება და თუ არ არის, რა შემთხვევებში შეიძლება ეს არ იყოს სავალდებულო ჩვენთვის? Ну, საკონსტიტუციო სამართლოს საკონსტიტუციო კონტროლს ახორციელებს შესაბამ ანუ კანონის შესაბამისობას კონსტიტუციასთან და თუკი საკონსტიტუციო სამართლო დაადგენს რომ ესა თუ ის კანონი არ შეესაბამება კონსტიტუციის კონკრეტულ მოთხოვნებს, მუხლს შესაბამისად ეს სასამართლოს მიერ უნდა იყოს გაზიარებული ცალსახად და ეს განმარტება რა კუთხითაც არა კონსტიტუციურად, ну, ესა თუ ის ნორმა შესაბამისად გათვალისწინებული უნდა იქნეს სასამართლოს მიერ თავის გადაწყვეტილებებში და ანუ მის საწინააღმდეგო განმარტებები ალბათ დაუშვებელია. ანუ ესეც ერთგვარი კანონია. ფიქრობ. თქვენი მოსაზრებით შესაძლებელია ისეთი მოდელი შეიქმნას, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს მიენიჭოს უფლებამოსილება განახორციელოს საერთო სასამართლოების გადაწყვეტილებების კონსტიტუციური კონტროლი? ამდაგვარი არც გამიგონია ეგეთი, არ ვფიქრობ, არა. ანუ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით რომ ან როგორც სტრასბურგის სასამართლო. ანუ თქვა ხო, უზენაეს სასამართლო დასრულდა დავა რაღაც საქმეზე და ხარე მიიჩნევს რომ სანამ სტრასბურგის სასამართლოს მიმართავს კონსტიტუციური კონტროლი. კიდევ ერთი დამატებითი კონტროლი თქვა ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. კი, პრინციპში, რა ვიცი, შესაძლებელია ალბათ და თუ კი გაკეთდება ამდაგვარი, ალბათ არ იქნება ცოტა. ამ გარკვეულწილად აწევს ალბათ სტანდარტს და ხარისხს და ალბათ კი შეიძლება. კარგით, მე აღარ მაქვს შეკითხვები, მაგრამ დიონი. მადლობა. სანამ დივანი არ არის გამაგრძელება შინანდან ხო რა ვიცი როგორც
Vrot megoprobis saktis gavagrzelebt ma kida. Ese igi tken tsegan fizikur perebtav imartebashi visaobret tken akhsenet aseve organizatsiis tvkat mozoneba. Tvkat aia igive rom avigot konkretuli religiuri organizatsiis mozoneba rom tvkat an megopro jgupshi gatsevrianeba da ase shemdgom ai raime formit shezreba aukhtendes tvara gavlenas mikertsvebulobaze. Că erat cândă, nu am cutrețat să am atunci cei cauștăvi. Mă sămărtem rău, este riat cam ușatos, tăvise religiile și fiule de bine. În toam, celba, care concretul, care scuare religii, martule bisericoză și să vom săt armii cine o srom, mă sămărtle am izgabo, aris neutraluri, nu găcini au roguri, tava ik nevada, roguri care bik nevien. Am ficru pro tavana sheikovski, nu roguri se seriat. Tukat an calcaro, tukat milotsvebi. Chven vitit tukat konkretuli religiuri dgesastavlebis milotsva, sheidzreba tu ara gaxtes mkharisatvis raime formit. Is განცდა დატოვოს მასში, რომ მოსამართლე შეიძლება მის დავაზე იყოს რაიმე ფორმით მიკერძოებული. Ახლა ზოგადად ესე მილოცვები ვფიქრობ არ არის ან პრობლემა მაგაში, მაგრამ აი ხო სტომათა დარბაზში თუ შევა და ვთქვა რაღაცა ის სადღესასწაულო რელიგიური სადღესასწაულო დღეებია და ხარებს მილოცოს ალბათ ამისგან თავი უნდა შეიკავოს და სხვა მხრივ ყოფით ურთიერთობებში მე ვერ ვხედავ პრობლემას ამაში. Magalitatea ყველა religiuri მწამსის წარმოადგენს, რომ კონკრეტულ სკერი რჩევდეს პირობითად ესეც რო შევხედოთ, არამედ თქვა შევიდა და შესაბამისი რელიგიური მწამსის წარმოადგენლებს ულოცავს მის დღესასწაულს. Აი ამ შემთხვევაში ხო თქვა მართლმადიდებლური მიმართულებით არა და ზოგადად სხვა არც ერთი რელიგიური მიმართულებით არ უნდა გამოხატოს ალბათ თავისი დამოკიდებულება. Ასაკები, ამ კუთხით მე მაინტერესებს თქვათ გამოხატვის შინა ან მოსამართლის შინაგანი ასე თქვათ მოსამართლის უფლებები გამოხატვის კუთხით, აი სადამდე გადის ეს ხვარი თქვენ როგორ ხედავთ? Მოსამართლესაც ხო აქვს ის განუყოფელი უფლებები, რაც ყველა ადამიანს უბრალოდ გარკვეული სტანდარტების შესაბამისად მოქმედებს ის? Კი, ნუ გასაგებია და ნუ ეს არის ალბათ ის მოსამართლის ფასი, მოსამართლეობის რაც უნდა გადაიხადოს და რის გამოც unde șeii ca os tavi albate se sajaro travat se vizgam hatu isa. Ca se gepi. Da, hor conda ce. Da, se web cu mai interesat universitate și academiul Sakmianova. Rodesați concretul imo samarle ce va academiul Sakmianovas, concretul dați se buleba și da, i sari cu at academiul personal, iertărti universitate. Am universitate și Sakmis Kanhilua și ați lebatoare ca ahtesați lebisapuțul cu niazrit. Nu, albat mandat detalii ar saci o comite informația ra ierarhiu, ra sapehurze arista, tu ca tu ragața privilegie, bitsarge blobs, ragața mu samartle aris, magdate se buleva și ta mizgamu ragața upro metișevala tevi, an scoar ragața benefite viacus, vidre analogiul poziția zimbop, schoa lector tranșe dar ebit, nu albat am și toașii, ca te budam să putem să le smagrăm schoa și toașii, nu albat ara. Matlopa. Მოგესალმებით ბატონო ამირან. აცილების დათვით აცილების საკითხებს არეგულირებს საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსი და ბოლო ნორმა, ანუ 36-მე მუხლი მიუთითებს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის, რომ აცილების შესახებ განჩინება საჩივდება სასამართლოს გადაწყვეტილებასთან ერთად. Მე მაინტერესებს აი ანუ აქ არ არის მითითებული თვით აცილების შესახებ განჩინების გასაჩივრების შესახებ და შეიძლება თუ არა გასაჩივდეს
თვით აცილების შესახებ განჩინება გადაწყვეტილებასთან ერთად, ანუ როდესაც მოსამართლე მიუთითებს არა კონკრეტულ საფუძველზე, რაც არის მაგალითად სამოქალაქო საპროცესო კოდექსში მითითებული, არამედ ისეთ საფუძველზე, რომელიც ზოგადია, ხო, უფრო განმარტებას საჭიროებს, რომელიც ანუ არსებობს სხვა საფუძველი, რომელიც იწევს ეჭვს მოსამართლის მიუკერძოებლობაში. Ანუ ამ საფუძვლით თვით აცილების განჩინების გასაჩივრებას თუ მოიაზრებს სამოქალაქო საპროცესო კოდექსი? Am tu sorat galegi, am însegurat să zogadi sapu zogada tu tipeb să ți le bisravat ca un cratul sapu zol zohod. Ara procedurul națel și găchit habit, nu tvit a ți le bisi să fim gancine. Erti arom care mișuam gombla, sa samar tomuari utra, nu a ți le bisi să fim gombla, da, ca la baza. Da, sa ciur de ba, meori și am tvoarut sa colegi bi ți le ben, erti colega, tocat colegi urișem adgenobit tu. De băsac mișcând chiuva, dăm chiar iar în tânxme bămas, este 60 de beli magram, dar tot moșamătle tuiton chamuștil de băsac miș tu sătșur de băis când cine vede am rămas miște să xepir da pira artarie, dar cu ani moșazre bămai interesant. Mara, icu tu arsă boloși aris zogat dat cumaro, amu xvala este șoale de cel băret, celos concretul muxiro, este tu izgând cine băr sătșur de magram. Normele gata muncii ar măsuri zustat, nașcarat teriarom, anus mcharșul legat să ciușeam cum. De aceea, dacă știți le baiicos, amis săpuțoali, ai mcharș rai interesi con, știți le ba condesertiar, ca tuitone pare ba mcharș se țui, moșamartlis miu cărdoie bolubește, ac tuki moșamartli am bopsrom mis vericne ba mic cărdoie boli, miu cărdoie boli romeli mem mcharș mi mart, am șemt xoși la știți le baiicos, sanu șemt mic celobis sagani, zemt comis mchriden. Să interesu. Anu tkuen mainc pikrobt rom saćivdeba, kho? Raz es mgoni, ro saćivdeba, ge. Ki batono. Kidev ert kitkhvas dagisont, ai de. Uplot ra kutkhit ma intereseps icit am kitkhvaze pasukhe. Tkueni azrit es atsileba, tvitatsileba kho aris chemi damokidebuleba sakmisadme, ase ro shevkhedot. Anu tkvat ramdenad aris shesadzlebeli sva mosamartlem sheapasos me viknevi tu ara miukerzobeli am sakmis mimart, anu chemi shinagani damokidebuleba sheapasos. Ეს ერთი საკითხი და მეორე რისკებსაც თქვა ჩავთვალოთ, თქვენ აღნიშნეთ რომ შესაძლოა საჩივრდებოდეს, ჩავთვალოთ რომ პირობითად არ საჩივრდება. Შესაძლებელია თუ არა ეს გამოყენება მოხდეს გარკვეულწილად არაკეთილ სინდისიერად, ანუ თუ ეს არ საჩივრდება, უბრალოდ მოსამართლემ გადაწყვიტოს რომ კონკრეტულ საქმეებთან მიმართებაში ობიექტურ კრიტერიუმ დაწეროს რომ არსებობს სხვა გარემოება, რომელიც ეჭვს იწვევს ჩემს მიუკერძოებლობაში, აიცილოს. თქვა ისეთი საქმეები რომელიც საზოგადოებისგან არის რეზონანსულ პირობითად. Ეს არის თუ არა გარკვეულწილად რისკების შემცველი და აი ამაზე რაიმე რეაგირების ფორმატი შესაძლებელია თუ არა არსებობდეს. Ახლა მოსამართლე თუ თვით აცილებას აცხადებს და რაღაც თავის შინაგანი დამოკიდებულებაზე იქ საუბრობს, ალბათ ეს მის შინაგანი დამოკიდებულება რაღაცა ობიექტირებული უნდა იყოს ხო, ნუ რაღაცა გარემოებას უნდა ეკნობოდეს ესე. Რაცა სუბიექტურ გრძნობებზე და იმაზე არ უნდა იყოს აგებული. Და თით მაგალითად გადაცდომის ერთ-ერთ სახეთ თავდაპირველ რედაქციაში სანამ საბოლოო რედაქცია ჩამოყალიბდებოდა ამ გადაცდომების ეწერა როგორც თვითაცილება უსაფუძვლო, ისე აცილებაზე უარის განხორციელება თუ არსებობს აშკარა საფუძველი. თქვენ ამდენად მიგაჩნიათ, უნდა იყოს თუ არა გარკვეული ფორმით გადაცდომის სახე, როცა უსაფუძვლო თვითაცილებებს აქვს ადგილი? Კი, ცალსახად უნდა იყოს. Კი, არა, ნუ რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არის, რომ უსაფუძვლოდ არ უნდა იცილებდეს მოსამართლე, ანუ არსებობდეს სამართლებრივი საფუძველი მისი აცილების, ახლა საქმე გახმაურებულია თუ არ არის გახმაურებული, ეს არ უნდა ახდენდეს, არ უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ მოსამართლემ რაღაცა ემოციური განცდების გამო საქმე აიცილოს და თუ კი ამ დაგვარ შემთხვევებს აქვს ადგილი, რა თქმა უნდა, ცალსახად ეს უფრო დისციპლინარული პასუხისგებლობის საფუძველი უნდა იყოს. Yeah.
ერთ კითხვასაც დაგისვამთ, ბატონო ამირან, უდანაშაულობის პრეზუმფცია შეიძლება თუ არა დაარღვიოს სამოქალაქო საქმის განხილვა სასამართლომ, მოსამართლემ. Da, nu știu că trebuie să îl bagi proces. Ara, uzdă nașaulobis prezumția, n-am dulat să arăvin arunda dar jos, cu el am dat gaitualis sinuses principii, da, ეს მოსამართლე იქნება თუ მოქალაქე იქნება თუ. Ანუ ეს აკრძალვა ყველას ეხება? Კი, მე ფიქრობ კი ყველას. Ნებისმიერ პირს? Კი. Ყველამ უნდა დაიცვას უდა ნაშაულობის პრეზუმცია. Და რაში გამოიხატება მაშინ თუ ყველა არის ვალდებული? Ну, სანამდე არ არის სასამართლოს გამომტყუნებელი განაჩენი, კანონიერ ძალაში შესული, ალბათ მანამდე არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს თუ ის პირი არის თუ არა დამნაშავე. Ეს მეტი ასაც ეხება და ყველას. Ай, რა შემთხვევა არის ისეთი, როდესაც სამოქალაქო საქმის განხილვის მოსამართლე არ გვევს? Ай, ეს კითხეთ უშუალოდ აი მაგალითი რომ გითხრათ. Ну, არ ვიცი, ალბათ ახლა უცებ რასაც ფიქრობ. Ალბათ დანაშაულიდან გამომდინარე, თუ რაღაცა ზიანი მიადგა პირს და ამ კუთხით სამოქალაქო წესი დაობს. Არ არის მის ბატონო ამირა თქვენ? Da, am cutrit să am calcat să zic da, sunt cu atpiri, am zis în tumia pe na prima tanașa ulice de gata. Da, da, nu, ai să zicem tu așa, alba tu ki, nu, e saris, nu, ai să zicem tu așa, alba tu stori de galegă, ki tu alba tam mimartule vid, ki tu așa, alba tu așa, alba tu așa, alba tu așa. Da. Ar fi scăpat tu ar fi Da, hanu vidres sisclis samartli sakmis ganxvilolis sasamartlo ganixilovs sakmes manamde tavis gadatsqotelobashi rogorc faktobrivi garemoeba da adginos rom danashavli am konkretuli piris mier aris chadenili amis Ხო, თუ კი არის უკვე განაჩენი და მიღებული ამ კანონით ძალაში შესული განაჩენი, სადაც ნათქვამია, რომ ამ პირმა გარკვეული დანაშაული ჩაიდინა, ну ეს შეიძლება გაითვალისწინოს, ეს არ არის საავადმყოფო, თუ არ ვთქვი, არ არის საავადმყოფო ჩვენთვის სამოქალაქო საქმეს. Ай прокурорის მხრიდან როდის ექნებოდა დარღვევას ადგილი უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევას? Прокурори არის სახელმწიფო ბრალდებები და ну, в принципе, ის ну, მან უნდა ამტკიცოს კი, რომ ამ პირმა ჩაიდინა დანაშაულობა. კი ბატონო. Მოგესალმებით, წარმატებებს გისურვებთ. Ამ შეკითხვასთან დაკავშირებით თუ გქონიათ შემთხვევა, როდესაც ეკონომიკური დანაშაულებიდან გამომდინარე ზიანის ანაზღაურების საკითხი განგიხილავთ მატერიალური თანხის დაკისრების ნაწილში და დაგიდგენიათ განაჩენი დადგენილი თანხის ოდენობისაგან, თქვათ, რაც ზიანი მიადგა კონკრეტულ სხვა თანხა. Bolo nacilu ver gam. Ganachenit dadgenili, tvkat ai kurdobis shedegat pirs miadga 3000 laris ziani. Ganachenit da samokhalko tsesit khvat ukhalo. Da samokhalko tsesit ikhilavt, rodesats unda daekisros mas am ziani sanazghoroba da tu qopila ro shemtkhova rodesats khva ziani odenoba khva dagidgeniat da ramdenad aris tkventvis samokhalko sakmis gamkhiveli mosamartlisatvis ganachenit dadgenili am natsilshi ziani odenobis natsilshi savaldebulo gasaziari. Ესე იგი, ნუ მე უშუალოდ ესეთი დავა არ მახსენდება, მაგრამ მე ფიქრობ შესაძლებელია, რომ სამოქალაქო საქმეზე მიღებული გადაწყვეტილება განსხვავდებოდეს, თქვათ, ოდენობის კუთხითაც და ვიდრე სისხლის სამართლის განაჩენში არის რაიმე სახის დათქმა ამ ზიანის ოდენობასთან დაკავშირებით. Ну, ეს სამოქალაქო წესით შესაძლებელია, კი. Ну, კონკრეტული დავა არ მახსენდება ახლა უკაცრავად. Ალბათ მექნებოდა, მაგრამ არ ვიცი. მადლობა. გამარჯობა ბატონო ამირა, გამოსალმებით. თქვენს мотиваციაში და თქვენ იქ სადაც გეკითხებიან შესავსები ფორმაში მოსამართლესთან დაკავშირებულ კრიტერიუმებზე
თქვენ რომელ კრიტერიუმებში გრძნობთ წარმატებულად თავს ასეთი კითხვა თუ გახსოვთ, თქვენ მხოლოდ რამდენიმე წინადადებით უთითებთ, რომ ხართ მიუკერძოებელი კეთილსინდისიერი ობიექტური. Აი, ობიექტური რომ ხართ, რა კრიტერიუმით ზომავთ ამას, რატომ გადაწყვიტეთ და რა არის ის, რაც გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? Nu, pentru că și rom, să cum și arsul masale bidan gaun dinare, dat genul factorul lui care mă bidan gaun dinare, dacă nu mi s-a putut să nu care ta și ce vrut obis principii dat suit, virep și să vă miscă dați pătări. Rast nici n-a subiectul roba. Da, tu ați scoală pe tamă să s-a martlian obiscan. Obiecturoba, nu ratkvam, da obiecturoba samartlianoba sa-ts moitsaus. Magram obiecturoba zustat amas nishnaus, rotsa shejebrtobis principze, principis datsvit, datgenili faktobrivi garemoebebis katvalisinebit, shesabamis samartlebrivi normis gamoqenebit, miigeb dasabutebul da mkhareebisatvis gasageb gadatsqotelobas. Ai es obiecturoba da mudmevat quratghebis gamakhvileba imaze ro sakmeshi arsebuli masala. Ramdenad gamoritskhavs an tu tken gkhonia subyekturi gantsda emotsia, romelsats konkretuli faktit verasabutebt, magram ashkarad gakvt imis gantsda rom ar aris es tvlad ise rogorc unda iqos. Ai aset shemtkhovashi tken obiecturobas rogor zomavt? Zustat e sari obiectul roba, nu vine aici în șeze, pentru că sunt principii zgatvale sine, vitu, care era masale să zdaram, tki ce vreau să zdaram o adgene, și mi se mi-a dat vihet, gada ce vreau să zdaram, este haris riski, atunci mas, ravat, tki ce vreau să zdaram o adgene, șed, zloda, este arganul horțiela, este misi riski. Da, mai ți obiectul e, gada ce vreau să zdaram, mai ți obiectul e, gada ce vreau. Cărge, mașin sa musamartle, sa kmenobași mă interesează, tkven rogorc musamartle, emoțias, romelit samartlianobidan gamomdinareobs. Tu pikrobt, rom gakvtes emoția, da rogor atsesrigebt, rogor aregulirebt, rogor martavt aia emoțias. Emoția, ahla, rogorc aseti ravat sakmestan dakavširobit, raime sakhis gansokvtrebuli emoțiebi. Ar fi, nu, ce-au privat, vihilau, usmem harevsta, nu, ai ravat, când s-au potrivit emoția, ari ce-au spus ce-am șirat. Rari ce-au spus că-ți ravat emoția? Ravat, ai vers mihut, am concret luat emoția și razgul, scum optomagram, nu, ai ravat, tamu că de buleba. Nu, roța ari, ravat, s-a tocat coniba zidava, e coniba animisia, anamisia, da. Tu arim tkit se buliva emisia, magram nu ai ra emoția gulis cu... Da, am dros aranairi emoția arunta arcebaudez, tu rați aris purțelzăm, holo desarim tavari. Ke? Mira tom kakit habit, ești italian hșirat în smenia, musamartez arunda condes emoție bi. Da, pirikit emoțiuri musamartele arari. Uprostorit emoții uroba arari să musam artistuiz, da, măcă să te bine cargi tu iseba. E tahmă, bine, am musa zrăbaz. Că? Că? Că, nu, albăta e... Gaci, nu e davas. La tu, si sustea emoții uroba? Mi-e fi crop că e si sustea. Dar ratom, rogor pe crop. Nu, nu, emoții uroba s-a zgaci, ahoa, ar să o să dăm ianul, rahat să emoții uriganțe, rahat să ghitrebi s-a dăm iar condus, mă gram. Tu e ahoa, rahat să zalien emoții uri, albate, s-hel șepșile lui Knebada, aș care gamu au lins, mă s-am atlis damu, chide buliba, scoat, am atuim, s-a ghitri s-a dăm iar ți-am uicereba, s-a dăm zmi din are obizdros, da, am șelba. Ali și am și lui Costume Picru. Cargit. S-a interesat.
Mă ar picro pro emoția. Nu gâchnie emoțiul ăsta sigur. Ho, ai să arim tavari, gâchnie emoția. Tu gabrazdeba, ese emoția unda martos, magram. Usamartlobis mimart, tu emoția ara, usamartles. Ro, ragața saketxs aqenems tundats vicode rom es sapuzvels moklebulia, magram icoe ar unda gamoxato, mi aranaire emoția, picro, nu amis poziția stan dakavshirebit, me chem gadazqotelebashi unda avsaho. Da, acolo răvăt sunt unde te emoții urat, dau ce ro, dau utxra, ro răvăt emoții urisit cu evitro, arăst urat, zicelob, se sătu izbucare, nu es. Ai musa martem emoții urat, susta dimitoro magaltet, charismi mart cauțita tana grăzba empatia, ro camu avlinos es dam damok ide buleba, es misi si susta ikneba. Ara, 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 me echla vopro chaut de itcoe nikit, cu sar san echla igre me mconia beușem tuve bit, roca camu mit schade bia, gada scotileba, da eșem tcom. Gulahtilat mi s-a obrit, am harestan, da, atât și alba mandrat, emoțiuri, elemente, gamu, mijgam nebio. Rol, atât, am dagoarat roț, are marta dala, da, dagoarat roragat, sunt cebule, armoid, gina, și ele vor da rol, pro, swagoare, am da, ragat, se conia, se ti s-a obrit, mare scdom, și am de procesul cu gamu mi s-a debia, ca da, tot le Da, anu am sakit his mimart, gargoyle emotsiuri damokidebuleba, ratkma unda, geknebat kho, tuki mitu proim pirovebshi, tuki bavshots, kats pasatskhovrebeli are akt. Anu gadatsqotilobis gamotsxadebamde rom gamokhatos mosamakhlema i emotsi emotsiurad rom mimartos mkhareebs tundats da mianishnos tundats moralur elementze am sakmis sheizleba es chaitvalos san mik Erzobis element adan Gamohatos, da, e gai sau brus, gada zgotile bizmi revișem de, gada martos, tavis gada zgotile bada, nu, șeleba, m-am dus, emoții urobați, tavis moraluri și hedule bebi, tvat, gamohatos. Da, sfrule. Ai emoția ze... Cam ce te-a surulirut, când s-a ghisuat, chitua, romeliț, ertert, concursant, stavusui. Studenți rumuza țara cu internet și să zâneți acum arăți tanha, studentii uprostorat, mezoblis Wi-Fi, te haus parols, te imgora de streba online lecție. Ai tu și leba, ce mi paset, am studentis cțeva, musamartvis toalta heduit, tak emoții, momentiți, mitharit, ramdinat, nici nelovania. Promisat cu întruitrom si susțiam o samartristuiz. Nu arăt să albat magdros pirolci gavar cu de tu mi-vi da mezobil tânda tu stchova wifi. Unde partot? Da iman uari utxra da da șiand gom moaftina nu albat es gasatuali sinebelia gasatuali sinebel gare mo ba ikma magram tu ki ar stchova mezobil sta Ese gadaçquita rom moiparos es Wi-Fi, nu albata es uko chota sva shemtkhova ikne. Ra shemtkhova? Nu albat am shemtkhovshi arasorot chavtlid ro arasorot moiktsa. Nu magram nu mizanits gasatvalisnebeli, ratkvam tuke es lektsias usmens da mistvis es autsilebelia. Ratkvam unda autsilebelia ganatlebis migeba. Da, anu, robur mekit, habitu, kasrava, anu, ragazat, Katehas, hrisi, Wi-Fi, parol.
Sisclis samarte brivitual sa zirisitet, samukalakotual sa zirisitet, romitrat, rușemi pasut, tana șaulis nici nebihomarari. Armegonies, sisclis samarte brivat, unde e falistine, bisraim, safis pasus, gibul vas magra. Computerul tana șaulis nici nebihomarari, ce am trăit? Arvice, sisclis samartal și amuhlis dispoziția. Armaxul se pierde, mă vergeți cu toți magazinul. Tuki, samo că locul este tam, este ragața zieni miadga, nu Wi-Fi, ismai cu care gazetele sunt nebeli, iar Wi-Fi fixire bulga de sahadi, ta nariz dacă ușire rebulda, am să mi-a sacut tre, rara au din obitul meu, ihmar, sara, arahtez gaulina, zgada sahadze, da. Nu știu să vă mi-a sat, albat, imi s-a sargeblut, gada, ușit audio, albat, magrama. Anu vinți moi para, imi s-a sargebult, albat gada, tot nu gavit falisile, pentru că es lecții stuisi, es misi garantele stuisi, am gare moi bas, albat gavit falisile, nu tira. Albat. Matlop, ca da hti su un arobi spero și ca înhorțel ta țulile bebe. Reabilitații sta creditor ta colectiv, dacă mă copile bișe sa hebicna, mi rebuli canon, tu it snopt, am ahal țulile bebe, dar rogor și apaseptit. Ale harvicu, sam să harvicu. Ოჯახური ცხოვრების კონცეფცია, რას ნიშნავს თქვენთვის და როგორ ფიქრობთ, ერთი და იმავე სქესის წყვილთა თანაცხოვრება შეიძლება თუ არა დაცულ იქნას კონვენციის მერვე მუხლით? Აგ მუხლში წერია ქალის და მამაკაცის ერთობა არის. Არა, კონვენციის მერვე მუხლში ეგ არ წერია. Დაახლოებით, ნუ შეიძლება მუხლის მეათეში თუ არ მახსოვს. Მოკლედ კონვენციის მერვე მუხლში წერია, ყველას აქვს უფლება, რომ დაცული იყოს მისი პირადი და ოჯახური ცხოვრება. კი, კი, მაგრამ ოჯახიც, ოჯახშიდაც ხო არის, თუ ოქმში არის, მგონი. კი, ნუ ოჯახი არის ქალის და მამაკაცის ერთობლივი ცხოვრება, საქმიანობა. Ანუ ამას ვეკითხებით ხო, ოჯახი რა არის? Ara, mai mă agăs ar gătitrăbit, mă adăm îți prăbătă Europul să se mărtuți practicii de angătitrăbit. Cel de bătuară, ești mereu e muhli, ești de aima vezi că ești. Cel de bătuară. Practica ar mă agăsus, mă rog, nu gândi unde ar cel de bătuți. Da, bolos, și romi sărte și ori să organizația zemind dacă gătitrăt, ra organizația, recomendație, stuit, snopt, ramdenet, mișnolovania, misi cam o gândeba, cartul practicași. Შრომის კი რეკომენდაციები გამოყენება შესაძლებელია და როგორც ვიცი შრომ დავებშიდაც გარკვეულწილად არის იყენებენ. კი. თქვენ თუ იცნობთ და თუ გამოგიყენებიათ? კი, კი, გამოიყენებია. Რომელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რომელი რეკომენდაცია? ეს არ მახსოვს, მაგრამ ძალიან și anu belgan ara, magram gam genebi arț tu ise ișuiat tot ra. Ar mahsus ra am culat. Matlubt. Mădlova, mădlova, cargă-ți-am pe budet.